სექტემბერს ღამის 12 საათზე გამოხდა ბავშვი ცუდად სიცხით. გამოუძახეთ სასტრაფოს, წავიყვანეთ ბავშვის სამონდოში. იქ გაუწიეს რა თქმა უნდა პირველი დახმარება. იმ საღამოსვე გამომუშვეს სახლში, თან გამოუწერეს წამლების სამკურნალო. 2-3 დღე ბავშვს უკეთებდით წამლებს, რაც გამოუწერა ექიმმა. მაგრამ შედეგი ვერ მივიღეთ. ამ დროს დაუძახეთ ისევ სასტრაფოს, გადავიყვანეთ 5 რიცხვში, გადავიყვანეთ ბავშვის სამონდოში. რომ გადავიყვანეთ ექიმმა დააწვინეთ, კი ბატონო დავაწვინეთ ბავშვი. დღეს არის 6, გამოგწერეს და სამონდოს უფროსი გეუბნება, გადაიხადეთ 500 ლარი. და პირველად როცა მიმართეთ, ანუ საყოველთაო დაზღვევების ფარგლებში მოხდა მოსახურეობა? კი ბატონო, საყოველთაო დაზღვევა გეკუთვნით ექიმმა, თქვა, გადასარევი ექიმები ყავთ ჩვენ სამონდოს. მაგრამ აი ხო ხედავთ რანაირი და ეხლა ანუ ეხლა მიზეზი რა გითხრეს თქვა ის გამოც აღარ აფინანსებდა მკურნალო ამ დასხობაზე არ უბრძანებია ჩვენს სამონდოს უფროს გითხრა რომ ერთი დღე დაწეკით თუ გინდა 10 დღე 500 ლარია თანხა არის ეს მიზანი შეწონილი ჩვენს ბავშვებს რა ჩვენს ბავშვებს რა ხართ მოკლად ბავშვი 500 ლარი რომ მქონოდა ბავშვი ჭირდებოდა წელს ჰაერი და იქ ვერ გამოუცვალი და მეწაბა. საყოველთაო დაზღვევა არ აფინანსებსო ანუ მსახურობას? არაო, არაო, ერთჯერადი გაგიკეთეთო 4 დღის უკან და მითუმეტეს მივიყვანეთ 4 დღის მერე სასტრაფოთი, ამ სასტრაფოს კიდე არა აქვს არაფერი რეაგირება. ანუ რომ გადაუდებელი. დია, დია, გადაუდებელი. ჩემი მოთხოვნა რა არის შულო და ჩვენ ძალიან დაჩაგრულები ვართ ჯერ ერთი ფოთელები და ამას ხელდაღება უნდა მიიღოს ყველაფერი ჩვენ უკვე დავიტანჯეთ და პლუს ამას უფროსი დამცინავი კილოტი რომ გვეუბნება და ხელს მაგიდაზე ასე ათამაშებდა რომ იცის ეს უკვე ჩვენი ფოთელების დამცირება და ჩვენ გვეყოფა უკვე და მე გამოვედი უკვე წყობიდან მოთმინებიდან შეიძლება ის 500 ლარი ვიშოვო ვივალო არ დამახციოს მაგრამ ამ დამამცირებელ კილოს ჩვენ ვერ ავიტან და რა ჩვენ ბავშვებს რაც ის უნდა განმარტოს ჩვენ თავრობამ და აუცილებლად ყურადღება უნდა მოგვაქცეს როგორ შეიძლება ასე 500 ლარი ჯერ ერთი ქვეყანას უჭერს უმუშევრობა არ უნდა გაითვალისწინო კერძო თუა კერძო ვინიჭიბავს და ვინაკეთებს ამ კერძო უნდა ასე გაატყავოს ხალხი გადასხმა შედის და ანტიბიოტიკი ცეპტრიაქსონი ქართული რა თქმა უნდა რომელიც ღირს ძალიან დაბალი ფასი აგვები ლოგიზები ბავშვი ველაპარაკე ტელეფონი ბებია თაგვები ლოგიზე დაძრებო და 500 ლარს 5 რიცხვში მისული 6 რიცხვს 500 ლარს მეუბნება ხო გავგიჟდით მოკლედ არ შეგვიძლია ამდენი დამცირება და აუცილებლად უნდა მიიღონ ყურად ეს თავობა